მუშაობას განაგრძობს მეცხრე საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი სამზესოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. Მეცხრე საინფორმაციო სამსახური ბოდის სიხდის 12 საათიან გამუშვებაში დასული უზუსტობის გამო საუბარია სარდენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. Წერში ნათქვამი იყო, რომ ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მეცხრე საინფორმაციო სამსახური კიდევ ერთხელ იხდის ბოდიშს იმის გამო, რომ სარდენტოს მიერ მომზადებული მასალა ეთერში დაზუსტების და გადამოწმების გარეშე წაიკითხა. აქვე მეცხრე კიდევ ერთხელ აზუსტებს, რომ არ ეთანხმება ტექსტის ამგვარ ფორმულირებას. ხალხგვერდის მათა სასაფლაოზე დილიდან შეიტრიბნენ საქართველო რუსეთის ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები და თანამებრძოლები, პოლიტიკოსები და საზოგადოების წარმომადგენლები. მუხათგვერდის სასაფლაოზე 2008 წლის საქართველო რუსეთის ომში დაღუპული 53 ქართველი ჯარისკაცია დაკრძალული, რომელთაგან რამდენიმეს იდენტიფიცირება ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. თემას თამარი ლურიძე განაგრძობს, ისახლა მათა სასაფლაოზე იმყოფება. თამარ, გისმენთ. Am წუთებში მუხათგვერდის მათა სასაფლაოზე დემოკრატიული მოძრაობა ჩენი საქართველოს ლიდერი ნინო ბურჯანაძე სახალხო კრების წარმომადგენლებთან ერთად იმყოფება. ეს მათ ცოტა ხნის წინ გვირგვინით შეამკეს დაღუპულ გმირთა მემორიალი. Am წუთებში კი ისინი ესაუბრებიან გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახის წევრებს. მუხათგვერდის მათა სასაფლაოზე ცოტა ხნის წინ დატოვეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა. Mata simbolurat moitanes guirguini sasaplauze da kartuli otsnebis akhalgazrduli organizatsiis tsevrebma simbolurat tito qavili daatsqes daqupul gmirta sasaplauze განმავლობაში გმირთა საფლავები გვირგვინით შეამკეს ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებმა. აქ იმყოფებოდა შინაგან საქმეთა მინისტრი ბაჩო ახალაიაც, რომელმაც აღნიშნა, რომ აგვისტოს ომი იყო მწარე გაკვეთილი საქართველოსთვის და იმედია, რომ ეს დღეები საქართველოსთვის აღარ განმეორდება. როგორც შინაგან საქმეთა მინისტრმა აღნიშნა, საქართველოს ყავს ძალიან ბევრი თავდადებული ჯარისკაცი, რომელიც მუდამ მზად არის ქვეყანა დაიცვას. როგორც გითხარით, მუხათგვერდის მათა სასაფლაოზე იყვნენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც. დილით ქართული ოცნების ლიდერებმა მოიტანეს გვირგვინი ირაკლი ალასანიამ, მათა სასაფლაოზე აღნიშნა ასევე, რომ ის იმედს იტოვებს, რომ აგვისტოსები საქართველოსთვის აღარ განმეორდება. გმირთა სასაფლაოზე ამ წუთებამდე რჩებიან ჯარისკაცის ოჯახის წევრები. ისინი ტრადიციულად ყოველ 8 აგვისტოს ყოველ წელს ამოდიან სანთლებით და ყვავილებით და იხსენებენ 4 წლის წინ გარდაცვლილ ჯარისკაცებს. Დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამარ ილურიძე საუბრობდა. საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორე მუხათგვერდის მათა სასაფლაოზე საქართველო-რუსეთის ომში დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით და ყვავილებით შეამკეს. ქართველი სამხედროების ხსოვნისადმი მიძღვნილ ცერემონიალში მონაწილეობდნენ თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი და გაერთიანებული შტაბის უფროსი გენერალ ლეიტენანტი დევიდ ჭანკოტაძე. ღონისძიებას ესწრებოდნენ თავდაცვის სამინისტროსა და გაერთიანებული შტაბის წარმომადგენლები. Ჩემი ორია დაღუპული, ორივე განისვენებს. ისინი პირველები შევიდნენ ცხინვალში, ტანკისტები იყვნენ ორივე, ერთი ოფიცერი იყო, მეორე კაპრალი იყო. 2008 წლის 8 აგვისტოს შევიდნენ ცხინვალში, მოსკოვის ქუჩა ასეთი ცხინვალში და ვეღარ დაბრუნდნენ უკან. ის გაკვეთილი, რაც უნდა გამოვიტანოთ 4 წლის წინანდელი სამხედრო აგრესიისგან, არის ის, რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა უნდა იყოს მართლაც ძალიან ძლიერი, მაღალი. ჩვენ პატივს მივაგებთ ქართული ოცნება ყველა, ვინც აქ ვარ დღეს მოსული სწორედ ამ გმირების ხსოვნას. აგვისტოს ომში დაღუპულ სამოქალაქო პირებს შორის სამი ჟურნალისტია: რიგოლ ჩიხლაძე, ალექსანდრე კლიმჩუკი და სტან სტორიმანსი პროფესიული მოვალეობის შესრულებისას დაიღუპნენ. რიგოლ ჩიხლაძე და ალექსანდრე კლიმჩუკი 10 აგვისტოს ცხინვალში დაცხრილეს. 27 წლის ფოტოკორესპონდენტი ალექსანდრე კლიმჩუკი ფოტოსარჯანტო კავკაზუს პრეს იმიჯის ხელმძღვანელი იყო. ის ბოლო დრომდე თანამშრომლობდა სარჯანტო იტარტასთან, სტუდია ფოტო ექსპრესთან და სარჯანტო ეპასთან. კლიმჩუკის ფოტოები გამოქვეყნებული იყო ჟურნალ ნიუზვირთში, გაზეთებში ნიუ-იორკ ტაიმსსა და ლემონდეში. ასევე რუსულ ნიუზვირთში რუსული ნიუზვირთისთვის ამზადებდა მასალებს რიგოლ ჩიხლაძეც. 2008 წლის 12 აგვისტოს რუსეთის ფედერაციის მიერ გორის ცენტრალური მოედნის დაბომბვისა საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ჰოლანდიელი ოპერატორი სტან სტორიმანსი დაიღუპა, დაიჭრა ასევე ჰოლანდიელი ჟურნალისტი ეროენ აკერმანი და ებრაელი ჟურნალისტი ცადოკ იეჩესტელი.
Corsa da ocupirebuli teritoriis mimdebare soplobshi sakartvelo rusetis omis meotkhe tslistavtan dakavshirebit ghonisiebebi mimdinareobs dori sakatedro tadzarshi samtavisisa da goris eparkhiis metropolitma meupe andriam sakto liturgia aghavlina tsirvas adrilobrivi khelisuflebis tsarmomadrenlebisa da opozitsiouri partiebis liderebis garda 2008 tslis avgustos omis dros daoqulta ojakhis tsavrobi da natesavebi esrebodnen tsirvis dasrulebis shemdeg meupe andriam ikhadada da ganatskhada rom imedi aqs male moxteba kveqnis damtrianeba da dadarguli teritoriebis dabruneba tmirta memorialii qavilebi chiamtes da daixades mati sulebis mosaxseniebeli panashvidi tsirvas aghav tsirva aghavlina nikozisa da tskhinalis eparkhiis metropolitma meupe esaiam nikoshim qopeben sakartvelos parlamentis tsavrobi asave opozitsiouri partiebis tsarmomadrenlebis sagardebo ghonisieba daimarta shindishi romelits okupantebtan utanasoro bzolashi daqopul 17 kartvel jaris rats miezgna ყველა ადამიანი ვინც შეეწირა სამშობლოს თლიანობას ის არის გმირი და მათი სახელი დაუვეწყარია. ასეთი ადამიანები რომ არ ყოფილიყვნენ, არ იყვნენ და შემდგომში კიდე თუ არ იქნებიან საქართველო ვერ იარსებებს. ჩემი შვილი ონისე დოიჯაშვილი იბრძოდა წინაში. რუსეთის დაბომბვის შედეგად დაიღუპა. შვილს რო დედა დაკარგავს, იმის ცხოვრება აღარ არის ბედნიერი ცხოვრება. Magram mai ძ ბედნიერი ვარო გმირის სახელი ქვია და გმირია დღეს დღეობით. ყოველ წელს 4 წლის განმავლობაში აღვნიშნავთ ამ დღეს და აი დღეს მე უფრო ანდრიან გადაიხადა მათი სულების მოსახსენებლად პანაშვიდი. დღეს კიდევ დაგეგმილია რამოდენიმე ღონისძიება, ეს არის შინდიში იმბიჭების მემორიალთან რომლებიც იქ დაიღუპნენ და ასევე იგეგმება სანთლების ანთება ქალაქში. Kushin prezidenti Gori Samkhedro Akademias ეწვიოდა კურსანტებს სიტყვით მიმართა 2008 წლის 7 აგვისტოს კრემლი წლების განმავლობაში ამზადებდა და მისი მიზანი იყო საქართველოს სრული დამორჩილება და საგარეო კურსის სრული შემობრუნება განაცხადა სააკაშვილმა. პრეზიდენტმა რუსული აგრესიის დროს დაღუპული ჯარისკაცები გაიხსენა გუშინის კაცში გელა თიდიშვილის დარძალვას დაესწრო, რომლის იდენტიფიცირება რამდენიმე დღის წინ მოხდა. ორი დღის წინ კი პრეზიდენტი ასევე იმყოფებოდა ყვარლის რაიონის სოფელ ალმაჩი, სადაც ასევე დნმ-ით ამოცნობილი ქართველი სნაიპერი ზურაბ ტურაშვილის გადასვენებას დაესწრო. Ak, Korshi, Erdros, Mitsastan gasorebuda khelakhla agdgenil Samkhedro Akademiashi, chven shevikripet rata pati mivagot chven gmirebs. Visaubrot 2008 tslis omis morigtslis tavze. Dghevandeli dghe ukanaskleni da uakhlesia sakartvelos istoriis atasobit shav dghes shoris. Როდესაც ტერი გასანადგურებლად დაესხა თავს ჩვენ ქვეყანას სახელმწიფოებრიობას და თავისუფლებას. საქართველოს რუსეთის ომის მეოთხე წლისთავი მქალაქშიც აღინიშნება, რომლის ოკუპაცია ომის პერიოდში 33 დღე გაგრძელდა. საომარი მოქმედებებისას ფოჩში 12 ადამიანი დაიღუპა, 87 კი დაშავდა. ახლა ვერდაპერ ეთერში ვთავთ ფოჩს და იქიდან ჩვენ კორესპონდენტი ლაშა ზარგინევა ისაუბრებს იქ დაგეგმილი ღონისძიების შესახებ. ლაშა, ისმენთ. Sopo, თვითმართველობის მიერ დაგეგმილი ღონისძიების შემდეგ აქ უკვე მოდიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, რამდენიმე წუთის კოალიცია ქართული ისნების მხარდამჭერები და თავად ამ კოალიციის ფოთი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ეკა ბესელია მოვიდნენ დიდების მემორიალთან. მან ყვავილებით შეამკეს მემორიალი და ანთეს სანთლები 8 აგვისტოს ფოჩში დაღუპულთა სულების მოსახსენიებლად და 8 აგვისტოს ფოჩში განვითარებული მოვლენები შეაფასეს. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ეკა ბესელიას პირდაპირ ეთერში შეხვდეთ და აგვისტოს მოვლენების შეფასება ვთხოვთ. ქალბატონო, ეკა, როგორ შეაფასებთ 2008 წლის აგვისტოში განვითარებულ მოვლენებს? უპირველესად მინდა მიუსამძიმრო ყველა დაღუპულ გარდაცვლილის ოჯახს, ყველას აბსოლუტურად სამწუხაროდ. ფოჩში იყო ასევე დიდი მსხვერპლი, 12 ადამიანი იყო გარდაცვლილი. ყველა ამ ოჯახს კიდევ ერთხელ უსამძიმებ და განსაკუთრებული პასუხისგებლობა უნდა იგრძნოს ხელისუფლებამ და განსაკუთრებული ყურადღება უჭირდება ამ ოჯახებს ჩვენგან. ეს იქნება ჩვენი ვალდებულება, რომ ეს ოჯახები არ დარჩნენ ყურადღების, მზრუნველობის, თანადგომის, მათი თქმის განცდის და განაწილების და გაზიარების გარეშე. მე ვაპირებ, რომ ამ შუნკვდარი დედების რამდენიმე ოჯახი მაინც მოვინახულო, მათ პირად მიუსამძიმრო და გამოვხატო ჩემი განსაკუთრებული გულისკივილი და თანაგზნობა მათ მიმართ. ის დღეები იყო უმძიმესი საქართველოს, იყო უმძიმესი ფოთისთვის. ეს იყო დღეები, როდესაც
მთელი ქვეყანა შეაზანზარა მართლაც ამ უმძიმესმა და მოულოდნელმა აგრესიამ. ფოთმა იწვნია, ძალიან კარგად ახსოვს ეს ფოთელებს, მართ ერთ-ერთი პირველი მართლაც თავმის შედეგი და რამდენიმე გარდაცვლილი ადამიანი იყო სწორედ პირველსავე დღეს და ის დღეები ალბათ ძალიან დიდ ხანს დარჩება როგორც მოუშუშველი ტკივილი. ერთადერთი რა ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ გარდაცვლილი ოჯახებისთვის, ეს არის რომ ჩვენ მოვიხადოთ ქედია მათ წინაშე, იმიტომ რომ სამშობლოსთვის თავი განწირვა ამას დიდი არაფერი არ არის ადამიანისთვის. ქართველმა ეს ყველაზე მძაფრად იცის რას ნიშნავს. უნდა მოვეფეროთ ამ ოჯახებს, არ უნდა დავტოვოთ ყურადღების გარეშე. მე რამდენიმე ოჯახის წარმომადგენელი შემხვდა ამ დღეებში და სამწუხაროდ მითხრეს ის, რომ ისინი არიან მიტოვებული ხელისუფლებისგან უყურადღებოდ. ძალიან უჭირთ ამ ოჯახებს, სირცხვილია ეს, იმიტომ რომ არ უნდა იგრძნოს არც ერთმა ოჯახმა, რომ ხელისუფლების ყურადღების გარეშე დარჩნენ ისინი. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ქვეყანაში მშვიდობა იყოს, რომ არასოდეს არ მოხდეს ის ავტოში მოხდა და ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ამ ოჯახებს, რომელთა შვილები სამშობლოს შეეწირნენ, მოვეფეროთ. მათი ტკივილის გამზიარებლები ვიყოთ, მათი პრობლემები გადაწყვეტაში მოვეხმართ. ეს ხომ აი შეგვილია, რომ უთანაგრძნონ და იგრძნონ მათ, რომ ჩვენ მუდმივად ვართ აი ამ გასტაში, რაც მათ აქვს. აი ეს მინდოდა დღეს გამომეხატა გულწრფელად ყოველგვარი პოლიტიკური რაღაცა კამპანიისა და არის გარეშე უბრალოდ ჩემი და ჩვენი მხარდამჭერების პატივისა და ქედის მოხრა აი ამ ადამიანებს, ვინც სამშობლო შეეწირა. და მე არ მინდა ვილაპარაკო იმ სიმძიმეებს, რომელიც ახლავს ამას, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, უნდა იგრძნოს ხელისუფლებამ, რომ ამ ოჯახების მიტოვება არ შეიძლებოდ უყურადღებოდ. მაგრამ ეს ჩვენ უნდა გავაკეთოთ, ჩვენ ყველა ერთად უნდა მოვეფეროთ აი ამ დედებს, მეუღლეებს, მათ დარჩენილ შვილებს და არ ვაგრძნო რომ ჩვენ არ გვახსოვს ისინი პირიქით. სულ ჩვენი მხედველობისა და ზრუნვის არეალში უნდა იყვნენ და კიდევ ერთხელ უსამძიმრებ ყველას, ვისაც ყავს გარდაცვლილი აი ამ აგვისტოს დღეების გამო. დიდი მადლობა ქალბატონო ეკა, მე შეგახსენებთ, რომ აქ რამოდენიმე წუთში უკვე მოვლენ ქრისტიან დემოკრატები, მათ შემდეგ კი ახალი მარჯვენები და ისინი პატივს მიიღებენ 8 აგვისტოს ფოთში რუსული აგრესიისგან დაღუპული ადამიანების ხსოვნას. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ფოთიდან ლაშა ზარდინავა საუბრობდა. მე შეგახსენებთ, ფოთის ცენტრში ომში დაღუპულთა ობელისკთან 11 საათიდან დაიწყეს შეკრება დაღუპულთა ოჯახის წარმომადგენლებმა, ადგილობრივი ხელისუფლების, ფოთის პორტისა და საზოგადოების წარმომადგენლებმა. ფოთის მუზეუმში კი დღეს ექსპოზიცია დაიხსნა, რომელიც დღემდე უცნობ ფოტომასალას შეიცავს და აქამდე დაღუპულთა ოჯახებში იყო დაცული. კოალიცია ქართული ოსნების ოზურგეთის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა სახელობის მემორიალი და ეროვნული გმირი ზაზა დამენია საფლავი გვირგვინებით შეამკეს. ახალგაზრდებმა ოფისიდან მემორიალამდე ფეხით მსვლელობა მოაწყვეს და დაღუპულთა ხსოვნას წუთიერი დომილით პატივი მიაგეს. ჩვენ ორატორი მიყავს გამოცხადებული, როგორც ისიც 7-ში და 8-ში არანაირ საგიტაციო ღონისძიებებს არ წარმართავთ წინასაარჩევნოდ, მაგრამ აღმოსულიყავთ დღეს ჩვენი გმირების საფლავებზე და პატივი არ მიგვეყო ამ ხსოვნისადმი, არაფრით არ შეიძლება. ჩვენ ახალგაზრდობა ვთან, ჩვენი პატივის წინ და თანაგრძნობა გამოხატეთ გმირების მიმართ, რომლებიც დაიღუპნენ ამ ომში და ასევე იმ ოჯახებს მიმართ თანაგრძნობა გამოაცხადოთ, რომლებიც სამართი შვილები დაკარგეს აი ამ ომში. ჩვენ ღრმა პატივის ცემას ვადასტურებთ ხალხს წინაშე და მემორიალის შევამკეთებთ ყველაფერს. აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგეს ოზურგეთის საკრებულოსა და გამგეობის თანამშრომლებმა, ხელისუფლების წარმომადგენლებმა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულთა სახელობის მემორიალი და ეროვნული გმირის ზაზა დამენია საფლავი შეამკეს გვირგვინებით. 2008 წლის აგვისტოს ომში ოზურგეთელები თემურ ჭიტაძე, ზაურთა ნეიშვილი და თამაზ ნიკიტინი დაიღუპნენ. ის დღე, რომელიც ზაზას ხსენებას უკავშირდება და ზაზას სახელთან არის დაკავშირებული, ჩემთვის ყოველთვის ტკივილიც არის და რა თქმა უნდა და სიამაყის გრძნობაც მაქვს, რომ მე ასეთი შვილი გავზარდე. დღეს ჩვენ ვიგონებთ ქართველ მებრძოლებსა და ჯარისკაცებს, რომლებმაც თავი გასცილეს საქართველოს დამოუკიდებლობისათვის და ერთიანობისათვის. მათი ღირსეული ცხოვრება
მათი ერთგულება სამაგალითოა ყველა ადამიანისათვის და ჩვენს ვალდებულები ვართ რომ ასევე ღირსეულად დავიცვათ ამ ქვეყნის ინტერესები ღირსეულად დავიცვათ თითოეული ქართველი. Parlamentul თავმჯდომარე David Bartradze და თავდაცვის ministris პირველი მოადგილე არტატი საფერთელაძე დღეს 2008 წლის საქართველოს რუსეთის ომისას დაღუპული გმირის სერგო მელიას ოჯახს ესტუმრენ. Bartradze მელიას ოჯახის წევრებთან საუბრისას აღნიშნა რომ საქართველოს 21 საუკუნეში ძალიან ბევრი გმირი ხავს. Უფროსი ლეიტენანტი სერგო მელიას საქართველოს შეერაღებული ძალების მეოთხე ქვეით ბრიგადაში მსახურობდა. მას მინიჭებული აქვს ვახტანგ გორგასლის სახელობის პირველი ხარისხის ორდენი აგვისტოს ომის გმირი მოხალგვერდის სამხედრო სასაფლაოზეა დაკრძალული. Prost leitenanti Sergo Melia იყო ერთ-ერთი მგმირებიდან, ვინც თავის სიცოცხლე შეწირა საქართველოს თავისუფლების დაცვას, მაშინ როდესაც ეს ჩვენ ქვეყანას დაჭირდა. Მე მოვედი დღეს ამ ოჯახში, რომ კიდევ ერთხელ გამომეხატა ჩემი უღრმესი პატივისცემა იმ ოჯახის მიმართ, სადაც გაიზარდა საქართველოს გმირი და მათი სახელი. Არც Sergo Melias სახელი და არც ერთი სხვა გმირის სახელი, რომელმაც თავი შეწირა. Ჩვენი ქვეყნის დაცვას არ იქნება დავიწყებული. Რუსეთის საგამოძიებო კომიტეტი ქართულ მხარეს რუსეთის არმიის დისკრედიტაციაში ადანაშაულებს. Რუსული მედიის ინფორმაციით აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით საგამოძიებო კომიტეტი განცხადებას ავრცელებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ საქართველოს ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებმა და ძალოვანი სტრუქტურების მაღალჩინოსნებმა ერთ წოდებული სამხრეთ ოსეთში მშვიდობისა და კაცობრიობის წინააღმდეგ დანაშაული ჩაიდინეს. საგამოძიებო კომიტეტში დარწმუნებული არიან, რომ რუსეთის სამშვიდობო ბატალიონის დაცხელვა საქართველოს მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან განხორციელდა და ამის არავითარი საფუძველი არ არსებობდა. Რუსული მხარე აპირებს საერთაშორისო სასამართლოს მიმართოს საგამოძიებო კომიტეტში მიიჩნევა, რომ საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ საქმე უნდა აღიძრას რუს სამშვიდობოებზე და ერთ წოდებულ სამხრეთ ოსეთის მოქალაქეებზე თავდასხმისთვის. Რუსეთის პრეზიდენტი 2008 წლის აგვისტოს ომის ახალ დეტალებს ყობა პუტინის განცხადებით სამხრეთ ოსეთში ომის დაწყებამდე ჯერ კიდევ რამდენიმე დღით ადრე რუსეთის ხელისუფლებამ საქართველოს თავდასხმის შემთხვევაში შესაძლო საპასუხო ზომების ანალიზი მოახდინა. შეერაღებული ძალების გამოყენების შესახებ გადაწყვეტილება ძალიან საპასუხისმგებლო იყო, იმიტომ რომ ეს საომარი მოქმედებების დაწყებაა, სადაც ისვრიან და ადამიანებს ტლავენ. ვიდრე ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებ, ბევრჯერ უნდა დაფიქრდეთ, ჩვენ სამი დღე ფიქრობდით, განაცხადა პუტინმა. მისივე თქმით, საქართველოს მიერ ომისთვის მზადება და საბრძოლო მოქმედებები დაწყების შესახებ ჯერ კიდევ 2008 წლის 4 აგვისტოს გახდა ცნობილი. შეიარაღებული ძალების გამოყენებაზე მიღებული გადაწყვეტილება ძალიან საპასუხისმგებლოა. ეს ხომ საბრძოლო მოქმედებების დაწყების ბრძანება. შემდეგ ისვრიან და ხალხი იღუპება. ვიდრე გადაწყვეტილებას მიიღებდე, ადჯერ უნდა დაფიქრდე. ეს რთული და საპასუხისმგებლო გადაწყვეტილებაა. დიდხანს ფიქრობდით? Не знаю, вы сами можете посчитать. Рамдай ханс, თავად შეგიძლიათ დაითვალოთ, სამი დღე ფიქრობდით. რეალურად როდის დაიძრნენ იქ საბრძოლო შენაერთები? 5-ში თუ 4-ში? ზუსტად არ მახსოვს. 6-ში კი უკვე სროლა დაიწყეს артиллерииისა და ტანკების გამოყენებით. მაბატიეთ, სამ დღეს ისინი ფიქრობდნენ თუ ჩვენ? ისინი ხომ დაგვესხნენ თავს? ჩვენ ხომ ვიცით თუ როგორ ვითარდებოდა მოვლენები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საბრძოლო მოქმედებებზე გადაწყვეტილების მიღება ძალიან საპასუხისმგებლოა. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო 2008 წლის აგვისტოს ომის მეოთხე წლისთავთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა 2008 წლის 12 აგვისტოს ხელი მოეწერა შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. რუსეთის ფედერაცია კვლავაც არასრულებს ამ შეთანხმებით აღებულ ვალდებულებას შეერაღებული ძალების ომამდელ პოზიციებზე დაბრუნების შესახებ. 2008 წლის ომიდან 4 წლისთავზე ჩვენი მიზანი არის არა საქართველოს ტერიტორიაზე ახალი გაყინული კონფლიქტის შექმნა, არამედ ამ კონფლიქტის მშვიდობიანად გადაჭრა. სამართლიანობა უნდა აღდგეს. ჩვენი ქვეყნის საზღვრებში მცხოვრებ ყოველ ადამიანს უნდა შესწევდეს უნარი ღირსეულა და შიშის დარეში განავითაროს საკუთარი პოტენციალი. ისარგებლოს ქვეყნის წინსვლით ომიდან 4 წლისთავზე საქართველოს მიზნად რჩება თავისი განსაკუთრებული წვლილის შეტანა საერთაშორისო უსაფრთხოების დამტკიცებაში, როგორც რეგიონში, ისე მთლიანად მსოფლიოში ნათქვამია განცხადებაში. ფინანსებს რეალურად რუსულ საქმეს თბილისში ამ სათაურით აქვეყნებს ანალიტიკურ სტატიას კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი ლინდონ მიჩელი. მისი შეფასებით, ბოლო წლებში საქართველოს მთავრობის ქმედებებმა ისეთი შედეგები გამოიღო, რომლებიც აშკარად შედის რუსეთის ინტერესებში. ომის შემდგომ წლებში საქართველოს მთავრობამ დაჭარბა თავისი წარსული იდენტობა. ახლა პრეზიდენტ სააკაშვილის მთავრობა კიდევ ერთი ნახევრად ავტორიტარული რეჟიმია, ისეთი, რომელიც ძალაუფლების შენარჩუნებისთვის შერჩევითად აღსრულებულსა და შექმნილ კანონებზე, რეპრესირებულ მედიაზე, პოლიტიკური ოპონენტების
დევნასა და დაშინებაზეა დამოკიდებული. Საარკაშვილი და მისი მთავრობა ხელისუფლებაში 8 წელიწადზე მეტი არიან და რუსეთმა ქვეყნის ტერიტორიის 20% წაიღო. Ვითარება, რომელიც თვალსაჩინო მომავალში არ შეიძლება და რამაც საქართველოს ლტოლვა ნატოსა და ევროკავშირისგან თითქმის აუხდენელ ოცნება დარჩია, წერს ლინკონ მიჩელი. Erondul Democratul ma partia Magustos omis meotxet listavtan darkavshirobit Rustavelis gamzeridan Sakartvelos ertianobistvis daopul gmirta memorialam da mstvelobar gamarta ghonisiebashi monatsileobas partiis liderebi da akhalgazrduli ftis aktivistebi igebren mat mokhvalartebs flyerebi daurides. Rogorc partiis liderma Bachuki Kardavam jurnalistebtan saubrisas ranatskhada am flyerebit partia mtel Tbilis akhsenebs im adresias romelits Rusetma 2008 qlis Augustoshi Sakartvelos tsinaagde ganakhortsiela. Mstvelobis shemdeg EDP-s liderebma Sakartvelos ertianobistvis daopul gmirta ta memoriale qavilebi chiamdes. Ჩვენ დღეს გვინდა ქართულ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ 200 წლის განმავლობაში რუსული სახელმწიფო იბრძოდა საქართველოს წაერთმია დამოუკიდებლობა. იგივე იყო 8 აგვისტო. საქართველოს საგარეო პოლიტიკა რუსეთს აფრთხობს. საგარეო პოლიტიკის გარეშე ქვეყანა ვერ არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. Ნეიტრალიტეტი და რუსული ბაზრის დაბრუნება ჩვენი ეროვნული ინტერესების ხარჯზე ჩვენთვის არის ყოველდღიური მიუღებელი. Ლეიბორისტული პარტიის განცხადებით საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანა ორი გეოპოლიტიკური ვეშაპის ამერიკის და რუსეთის სათარეშო კოლონიურ არეალად არცია. Პარტიის პოლიტიკურმა მდივანმა გიორგი გუგავამ განაცხადა, რომ ეს იმპერიები არამარტო საქართველოს სისხლის ხარჯზე იმყოფილებენ სტრატეგიულ ინტერესებს, არამედ ახერხებენ ქვეყნის დასაშლელად გარიგების მიღწევასაც. საქართველოში მომქმედმა რეჟიმმა ჩვენი ქვეყანა აქცია ორი გეოპოლიტიკური ვეშაპის ამერიკისა და რუსეთის სათარეშო კოლონიურ არეალად. სადაც ეს იმპერიები არამარტო ჩვენი სისხლის ხარჯზე იკმაყოფილებენ სტრატეგიულ ინტერესებს, არამედ ასევე ახერხებენ ჩვენს დასაშლელად გარიგების მიღწევასაც. ამის ნათელი მაგალითია რუსეთის ფედერაციაში ამერიკის საელჩოსა და საკონსულოს მიერ ვიზების პრაქტიკულად თავისუფალი გაცემა აფხაზეთისა თუ ცხინვალის რეგიონის. Ეთერში ახალი სამზე კომპანია ელიტა ბურჯის იურის იმედანი ყურაძეს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა. როგორც სასამართლო პროცესის დასრულების შემდეგ ნიკურაძის ადვოკატმა განაცხადა, მისი დაცვის ქვეშ მყოფს პატიმრობა პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობის მუხლით შეეფარდა. თუმცა გადაწყვეტილება უკანონოა მისი განმარტებით. იმედანი ყურაძის ქმედება კანონიერი იყო, რადგან ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე 6 აგვისტოს სამართალდამცველები უკანონოდ იმყოფებოდნენ. ადვოკატი განმარტავს, რომ შეფასე ბურჯის ტერიტორიაზე აღსრულების ბიუროს შემოსვლის უფლება მხოლოდ მას შემდეგ ჰქონდა, რაც მესაკუთრე დასახელდებოდა ნიკურაძის ადვოკატები თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას დღეს ვერ დაასაჩივრებენ. Მოსამართლე ნადა რასელიამ იმედა ნიკურაძის მიმართ გამოიყენა 20-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. მინდა მოგახსენოთ, რომ აღნიშნული დადგენილება უკანონოა, ვინაიდან ბატონ იმედას არავითარი გადაცდომა არ ჩაუდენია. პირიქით, ის ასრულებდა თავის სამსახურებრივ მოვალეობას. მისი ქმედება იყო კანონიერი და ის სამართალდამცავი ორგანოები, რომლებიც იმყოფებოდნენ ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, მათი იყოფნა წარმოადგენდა უკანონო ფაქტს. კომპანია ელიტა ბურჯის იურისტი იმედა ნიკურაძე 7 აგვისტოს საღამოს ორთაჭალაში დააკავეს ქართულ მშენებლის დირექტორის მოძღვლის გიორგი ლილუაშვილის განცხადებით. ნიკურაძესთან ერთად იმყოფებოდა კიდევ ერთი პიროვნება, რომელიც წყობა, რომ დაკავება განხორციელდა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული პირების მიერ. მათ არ წარმოუდგენიათ ჩინელთა საქმეთა სამინისტროს დამადასტურებელი საბუთები და ლილუაშვილის თქმით შეიძლება ითქვას, რომ იმედა ნიკურაძის დაკავება ფაქტიურად გატაცება იყო. დაახლოებით 11-ის ნახევარზე ელიტა ბურჯის ტერიტორიიდან გავედით. შევამჩნიე უკან ავტომობილი ცოტა საეჭვოდ. ამის შემდეგ ნელი სიჩქარით, ნორმალური სიჩქარით მოძრაობდი. ორთაჭალაში მდებარე ტერიტორიაზე, სადაც ავტოგასამართ სადგურია, სამი მანქანით მოხდა აი სპეცოპერაცია, რასაც ქვია. გადმოგვიყვანეს, ცალცალკე მანქანებში ჩავსვეს და ამის შემდეგ მე დამებრუნეს მანქანაში და სახელგვარის კითხვის შემდეგ დამებრუნეს ჩემი კუთვნილ ავტომობილი.
ავტომობილი ეს აიყვანეს გაუკვირული მიმართულებით. მინდა აღნიშნო, რომ საერთოდ თანამშრომლ გადაცდომას ადგილი არ ქონია და ამ გადაცდომის შემადგენლობაც არ არის, რაც კანონით არის გათვალისწინებული, ვინაიდან სახეზე აუცილებლად სუბიექტი უნდა იყოს. ეს უნდა იყოს ან პოლიციელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, ან საახსრულებო სამსახურის პოლიციელი. Მე ბუში მიმყოფებოდი ელიტაბურჯის ტერიტორიაზე და მინდა აღნიშნო, რომ აქ საერთოდ არ ყოფილა არც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, არც საახსრულებო სამსახურის პოლიციელი. და აქედან გამომდინარე, გამორიცხულია, რომ თქვათ, ვინმეს მიერ ყოფილიყო რაიმე სახის მოთხოვნა დაყენებული და ბატონი მე და სულ არი ეთქვა ამ მოთხოვნის შესრულებაზე. Varshavis Business Journal-tan intervjuši opozicioneri politikosi Tedo Džaparidze kartul demokratiaze sakartvelos akhlandel prezidentze Saakašvilze da sakartvelos Eurokavshirsa da NATO-shi gaatsevrianebis shesazlebobebze saobrobs. Džaparidze ambobs, rom amjamat situatsia upro uaresia vidre es iqo 2 tsilis tsin. Misi tmit seriozuli problemebia damouqidebeli media saashualobebis. Arasamtvarobo organizatsiebis samokhvalakho sazrgladoebisa da tavat saarchiono protsesis mkhriv. Džaparidze paralel saulebs Saakašvilsa da Putin shoris da ambobs, rom amerikelebi da zogadat dasavletis Saakašvilis დემოკრატიის შუქურას უწოდებს მაშინ, როცა ისინი პუტინს ავტორიტარულ მმართველად თვლიან. მისივე თქმით, სტილისტურად მათი მართვის სტილი ერთნაირი აქედან გამომდინარე, თუ როგორ ერთცევიან პრესას, როგორ ერთცევიან პარლამენტს და ზოგადად დემოკრატიას, ისინი ტყუპიძმები არიან, ამბობს ჯაფარიძე. არჩევნებზე საუბრისას ჯაფარიძე მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ყურადღები დააკვირდნენ პროცესს, ეს დადამწყვეტი მომენტი იქნება ქართული დემოკრატიისთვის, თუმცა ხმები უკვე მოპარულია ოპოზიციის მუდმივი დევნის გამო. Საქართველოს ხმა სამართლიანი არჩევნებისთვის და ამერიკულმა ორგანიზაცია Capital Link-მა საქართველოში არსებულ საერთაშორისო და ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან და საექსპორტო საზოგადოებასთან შეხვედრა გამართა. შეხვედრის მიზანს საქართველოს საგარეო სამინისტროს მიერ მიღებული ბრძანების სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება წარმოადგენს. Capital Link-ის დამფუძნებლის განცხადებით, ის კანონი, რომელიც სამინისტრომ მიიღო ემიგრანტების რეგისტრაციის პროცესს ხელს უშლის. საქართველოს ხმის საქმიანობას დიდი მნიშვნელობა ენიჭება, ვინაიდან რადგანაც თვითონ ეს ორგანიზაცია დაინტერესებულია იმით, რომ შეიძლება მეტმა საქართველოს მოქალაქე მცხოვრებენ ისინი საქართველოს ტერიტორიაზე თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ მიიღოს მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. ჩვენი ჩამოსვლის მთავარი მიზანი საქართველოს ფარგლებს გარეთ მყოფ ემიგრანტებში მოტივაციის გაზრდა, რათა მათ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში. ჩვენ ვამზადებთ პეტიციას, რომელიც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში გადაიგზავნება იმ მოთხოვნით, რომ კვლავ გამარტივდეს ემიგრანტების დარეგისტრირების პროცედურა. Postovi madlieria kartveli mashvelobis romlobas dakhmareba gauzies rus alpinistebs amis shesakheb rusetis sagaro sakmeta saministroshi atskhadeben shedakhsenebt 2 dghenis samzebro samushaobis shemder shinera sakmeta saministro sagandebo situatsiebis martvis departamentis tanamshoblobma svanetchi tetnobdis mtaze mqopi 4 rusi alpinisti gadmoiqanes shinera sakmeta saministros informatsiit samushvelo operatsiebshi shinera sakmeta saministros 8 katsianis grupi monatsileobda alpinistebis povnas uamindoba ushli dakhls mati gamoqana gushin vertfrenis meshoobit mokherxda turistebis ფართობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ერთ-ერთი ალპინისტი, რომელმაც ფეხი დაიზიანა, საავადმყოფოშია გადაყვანილი. ჟურნალისტ ნანა ფაჟავას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღიძრა. საქმე 195-ე სხვისი ნივთის დაზიანების მუხლითაა აღძრული და ჯარიმას გამოსასწორებელ სამუშაოებთან ერთიდან სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ფაჟავა პოლიციაში წუხალდაკითხეს მის წინააღმდეგ სარჩელი სამეგრელოს მედია ორგანიზაციამ შეიტანა. ინციდენტი გუშინ ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მოხდა, მაშინ როდესაც მაესტრო ჟურნალისტი პაციენტის ნათესავთან ინტერვიუს იწერდა. მასთან სამეგრელოს მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები მივიდნენ და კამერით ჟურნალისტის გადაღება დაიწყეს. ფაჟავა გადაღების შეწყვეტას თხოვა, თუმცა მედია ჯგუფს ხმედება არ შეუწყვეტია, რა დროსაც მწყობრიდან გამოსულმა ჟურნალისტმა კამერას მიკროფონი დაარტყა. მედია ჯგუფის ჟურნალისტები რამდენიმე კვირა არაც გამოჩნდნენ, მათ რეგიონში კამერებით აღჭურვილი 10 ჯგუფი ყავთ. ისინი ინფოცხრის მეცხრე არხის და მაესტრო ჟურნალისტებს დაძლევენ და მათ პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ. ხელში ეჭირა
სამოყვარულო ვიდეო კამერა არ ქონდა მას არანაირი სამკერდე ნიშანი, რომელიც დაადასტურებდა მისი მედია ორგანიზაციის წარმომავლობას. მას არ ქონდა თან მიკროფონი, მას არ ახლდა ჟურნალისტი. ამიტომაც მე გითხარით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ჩავთვალე, რომ ის იყო პოლიციის კუდის ან სოდის თანამშრომელი, რომელიც იღებდა ჩემი მუშაობის პროცესს შემდეგ იმისათვის, რომ შემდეგ რაღაცა გაურკვეველი მიზნებისთვის გამოეყენებინა. დაზრულია სისხლის სამართლის საქმე 197 მუხლის პირველი ნაწილით. იგი მოიცავს ნივთის განზრახ, დაზიანებას ან განადგურებას. სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად შესაძლებელია ჯარიმა, გამასწორებელი სამუშაო და პატიმრობაც კი 1-დან 3 წლამდე. ეს არის პროვოკაცია ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ნანა ფაჟავას წინააღმდეგ. მე მინდა ერთი რამ გავიხსენო. 2009 წლის 31 დეკემბერს ნანა ფაჟავა ჩემს მეგობრებთან ერთად უკვე იჯდა აქ იზოლატორში, როდესაც მას პრეზიდენტის დაცვამ დაუზიანა კამერა. სოლიდარობა დაჯარიმებულებს. ქართული ოცნების ხობის ორგანიზაციის წევრები კოალიციის მიერ ჩატარებული არდატარის ანაზღაურობა სოლიდარობის ნიშნად არ აიღებენ და კოალიციას ამ თანხის სხვა მიმართულებით დახარჯვის საშუალებას აძლევენ. რადაც ყოტილება ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მას შემდეგ მიიღეს, რაც კოალიციის შემომწირველების სახელმწიფო აუდიტმა უკანონო პოლიტიკური შემოწირულობების ბრალდებით დააჯარიმა. დაჯარიმებულ 17 მხარდამჭერ შორის კოალიციის ხობის მაჟორიტარობის კანდიდატი დიდა ბუტიაცა, რომელსაც სახლი და ცეცხლსასროლი იარაღი გაუყიდეს. იმის მიუხედავად, რომ ბუტია სახლი იმაზე ძვირად გაყიდეს, ვიდრე მას სახელმწიფო ედავებოდა, თანხის ხაობა ქართული ოცნების წევრს ამდრომდე არ დაბრუნებია. ჩვენ ქვემორე ხელის მომწერნი სოლიდარობის ნიშნად ვარს ვაცხადებთ კუთვნილი ანაზღაურების მიღებაზე და ვაფიქსირებთ მზაობას. ჩვენს ხელთ არსებული ადამიანური, მორალური და სხვა რესურსი დავუდგეთ გველით ბიძინა ივანიშვილს, ქართულ ოცნებას და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ გიგა ბუკიას. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი წყალტუბოში პაატა ზაქარიაშვილი კოალიციის ადგილობრივ არტივსა და წყალტუბოს მოსახლეობას შეხვდა. ზაქარიაშვილმა 2008 წლის ომის წინაპირობებზე და ომის მიმდინარეობისას საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობაზე ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებაში კოალიციის მოსვლის შემდეგ შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის გამომწვევ მიზეზებს გამოიძიებს. საუბარი იყო ამ არგუმენტებზე, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ გამოკვლევებზე და იმ შედეგებზე, რაც ანგარიშების სახით მე წარმოდგენილი. თავს კაფეო ჩანს, რომ პასუხისმგებლობა ქართულ მხარეს საკმაოდ მაღალი. მაგრამ ამავე დროს მე პირობა დავდე, რომ როგორც კი ჩვენ გავიმარჯვებთ და მოვალთ პარლამენტში, ჩვენ აუცილებლად გამოვიძიებთ და უპასუხებთ სააკაშოს კითხვაზე, თუ ვინდა იყო ომი. ჩვენ დავჭკვიდეთ, რომ დღეს ალტუბოს აქტივისტებისთვის ლექცია ჩაგვეტარებია თემაზე, რომ თუ როგორ ვითარებაში მინდა დაიწყოს ომი, რა იყო მისი წინაპირობა და გარკვეულწილად შევქნა მათთვის კიდევ ერთხელ ის ჭეშმარიტი აზრი რეალობაში რა მოხდა იმ დროს. სამტრედიაში ბარათაშვილისა და ფარნავაზის ქუჩებზე ადგილობრივი ხელისუფლება რძის სამუშაოებს აწარმოებს. დაახლოებით 2000 მეტრამდე რძის მოასფალტება დაიწყო. მოსახლეობა მიმდინარე სამუშაოებით უკმაყოფილოა და ამბობს, რომ რძის რეაბილიტაცია არასრულყოფილად მიმდინარეობს. ადგილობრივების განმარტებით, გეგმაში არ არის ბორდიურებისა და წყალგამტარი არხების მოწყობა. ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის ბრალდებებზე კომენტარს არ აკეთებს. ამცოთას ბარათაშვილის ქუჩის ვითომ მოწესრიგება მიმდინარეობს და ფაქტია, რომ ეს არის დღევანდელი სამტრედიის მთავრობის პიარი, ვინაიდან მარტო ასფალტირება ხდება შუა ადგილზე და არა საცალფეხო ბილიკის. ყოფილა შემთხვევა ღამე, რომ წამოსულვარ წყალში გადავარდნილვარ, რა აი ასეთი დასულებული მისულვარ, დატალახებული და დაუბედურებული. არ არის აი ეს მთავრობა 50 წლის წინ რას გაკეთდა ფაქტიურად ეს ქუჩა დაიკეტა ეს პერიეზი, იმის მერე საერთოდ არავის არ მიუხვედია მაგისთვის. მოიტანებენ დიდი ლოდებიანი, ასე დიდი იმას მოიტანდნენ, დაყრიდნენ ამ ქვებს, აი ქვებით გამეივსო თელი ცხრილები, თელი ის წყლის გასასვლელები და აიწყალი ყველა ჩადის ეზოებში. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბები ეთერში 6 საათზე დაგვრუნდებით.